ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ტაივანში შეიარაღებული თავდასხმა მოხდა ერთ-ერთ კანდიდატზე. მერობის კანდიდატს და მის მხარდამჭერ პოლიტიკოსებს ცეცხლი მაშინ გაუხსნეს, როდესაც ისინი წინა საარჩევნო აგიტაციის დროს ტრიბუნასთან იდგნენ. დაიღუპა ერთი ადამიანი, არიან დაჭრილები, მათ შორის ტაივანის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის ლიენ ჩენის შვილი. საბრალდამცველებმა თავდასხმელი ადგილზე დააკავეს, რომელსაც 48 თვეა ჩამოართვეს. მათ თითქმის სამიზნე ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის ვაჟი იყო, თუმცა თავდასხმის მოტივი ამდრომდე ცნობია. ტაივანში წინასაარჩევნო პერიოდში მსგავსი ფართები იშვიათია. 1980-იანი წლების შემდეგ ქვეყანაში დემოკრატიული მმართველობა დამყარდა.